მოგესალმებით, ინტერნეტ ტელევიზია გოგატჯიჯის პირდაპირ ეთერში ხოლო კვირას გადაცემა G-Style იწყება. მე ამ გადაცემის წამყვანი თათია გამეცაძე ვარ. ბევრი საინტერესო თემიდან ჩვენ ავარჩიეთ დღეისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო. გასაუბრებაზე სტუმრობა დამსაქმებელთან. მაშასე დღევანდელი ჩვენი გადაცემა სწორედ ამ თემას შეეხება. პრევია ვიცოდეთ მათის წორად მართვა. ტანსაცმელი კარგად უნდა იყოს დაუთოვებული. ჩაიცვით სოლიდური, მუქი ლურჯი ან ნაცრისფერი პიჯაკი. თეთრი ან ღია ფერის პერანგი. ქალბატონებისათვის სასურველია სადა ქვედა ბოლო. მუქი ფეხსაცმელი. არანაირი სანდლები, მაღალი ქუსლები. სასურველია სადა ვარცხნილობა. მოწესრიგებული ფრჩხილები. სუნამ მინიმალური ოდენობით. მცირე სამკაული. მნიშვნელოვანია წინასწარ მოიძიოთ ინფორმაცია ორგანიზაციის შესახებ. თუ რას წარმოადგენს ორგანიზაცია, რასახის მომსახურებას ან პროდუქციას თავაზობს მომხმარებელს, რამდენი წელია არსებობს და როგორ ვითარდება. მიღებული ინფორმაცია დაგეხმარებათ წარმოაჩინოთ საკუთარი თავი. თან იქონიეთ CV და ბლოკნოტი. ეს იმის ნიშანი იქნება, რომ სერიოზულად ეკიდებით გასაუბრებას. ამით დამსაქმებელს დაამახსოვრებთ თავს. დაუშვებელია დაგვიანება გასაუბრებაზე. უმჯობესია მიხვიდეთ 10 წუთით ადრე. პუნქტუალურობა ძალზედ მნიშვნელოვანია. დამსაქმებელს არ სურს ყოველდღიური გვიანებდეთ სამსახურში. გასაუბრებამდე აუცილებლად გათიშეთ ტელეფონი, რადგან თუნდაც ერთმა ზარმა შეიძლება ცუდი შთაბეჭდილება მოახდინოს დამსაქმებელზე. არასოდეს მოიხსენიოთ ყოფილი დამსაქმებელი უარყოფითად. ეს არაეთიკურია. ნათლად და ვრცლად ისაუბრეთ თქვენს უნარჩვევებზე. გამოდით ვერცი, აქტიურად ყובה საკუთარი გამოცდილების შესახებ. მარტივად თანხდება ნებისმიერ საინტერესო სამსახურს. კურო პირველ რიგში სახელფასო განაკვეთს აკვირს. ამის შემდეგ მომავალი სამუშაო ადგილის კომფორტულობას. ტყუპი კრეატიულობით აოცებს დამქირავებელს. მისთვის მთავარია სამუშაო სახალისო და საინტერესო იყოს. კირჩხიბი აკვირს, რამდენად ხანგრძლივი იქნება კონტრაქტი. ითვისებს ჩაის და ყავის სმის გრაფიკს ახალ სამსახურში. ლომი ცდილობს მთელი თავის ღირსებები გადმოულაგოს დამქირავებელს. თან აქვს სიგელები და სერტიფიკატები. ქალწული არ ყვებს სამუშაო გრაფიკი რამდენად მოქნილი იქნება მზადა დამატებითი სამსახურისათვისაც. სასწორი დიპლომატიურად ცდილობს მოიპოვოს მომავალი ბოსის კეთილგანწყობა, თუმცა ორ შემოთავაზებებს შორის უჭირს არჩევანის გაკეთება. მორიელი საკუთარ თავზე ცოტა საუბრობს. ცდილობს ბევრი გაიგოს მომავალი სამსახურისა და შეფის შესახებ. მშვილდოსანი გასაუბრებაზე აუცილებლად დააგვიანებს, თუმცა მერე რაიმე მხიარულ ანეკდოტს მოყვება და ყველას კარგ განწყობაზე დააყენებს. თხის რქა უფროსთან შეხვედრაზე წამის სიზუსტით მივა. დამაჯერებლად ისაუბრებს საკუთარ გამოცდილებაზე. მარტივად დაიმსახურებს პატივისცემას. მერწყული აუცილებლად მოითხოვს თავისუფალ გრაფიკს ან ცალკე ოთახს სამსახურში. თევზები, მათთვის მთავარია კარგი ატმოსფერო და კეთილგანწყობილი თანამშრომლები. მაშასე სულიც სიყვარულით გვიდოდა ამ თემასთან დაკავშირებით გვეთქვა დღეს თქვენთვის. გაითვალისწინეთ ჩვენი რჩევები და დარწმუნებული ვარ თქვენი ვიზიტი სამსახურის თაობაზე წარმატებით ჩაივლის. თქვენ უყურებთ გადაცემას G-Style და ინტერნეტ ტელევიზია გოგატჯიჯის. მე დროებით გემშვიდობებ. ნახვამდის. თქვენ შეგიძლიათ მოიწონოთ გადაცემის Facebook გვერდი G-Style და მოგწეროთ რჩევები, თხოვნები და თემები, რომელიც გსურთ რომ შემდეგ გადაცემებში იხილოთ.